30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება ქვეყნის ევროატლანტიკური არჩევანი, ქართულ-ამერიკული წურთნები და რუსეთის რეაქცია ქართულ-რუსული ურთიერთობის პერსპექტივა და შეფასებები რამდენად მიზანს შეწონილია. რუსეთთან მოლაპარაკების დაწყება წინაპირობების გარეშე დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ქალბატონ ნინო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონ ნინო, საქართველოსა და რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის შეხვედრის თემა დღეს აქტუალური გახდა კიდევ ერთხელ. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი რუს კოლეგასთან შეხვედრისთვის მზაობას გამოთქვამს. რამდენად შესაძლებლად და ამავდროულად მიზან შეწონილად მიგაჩნიათ მიხეილ ჯანელიძისა და სერგეი ლავროვის შეხვედრა? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. უპირველეს ყოვლისა მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დღევანდელი დღე მივულოცო ყველას. დღეს 9 მაისია, გამარჯვების დღე. უპირველეს ყოვლისა ვულოცავ ვეტერანებს და მათ ოჯახებს, იმ ადამიანებს, რომლებმაც თავისი სისხლით, თავისი ბრძოლით უზარმაზარი წვლილი შეიტანეს ფაშიზმზე გამარჯვებაში. ძალიან სამწუხარო და დასანანია ის, რომ ჩვენ ვერ მივაგეთ ვეტერანებს საკადრისი პატივი და ძალიან გულივატკინეთ ამ ადამიანებს ხშირად. და რა თქმა უნდა, ძალიან დასანანია, რომ ისინი ყოველწლიურად უფრო და უფრო ნაკლებნი არიან. მინდა მართლაც ქედი მოვიხარო ამ ადამიანების წინაშე. საქართველო არის ის ქვეყანა, რომელმაც ძალიან დიდი მსხვერპლი გაიღო ამ ბრძოლაში და ჩვენ ეს არასოდეს არ უნდა დაგვავიწყდეს და ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ არასოდეს მსგავსი ტრაგედიები აღარ განმეორდეს და არასოდეს ისტორია არ გადაიწეროს და ყველა ისტორიულ მოვლენას ადეკვატური შეფასება მიეცეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ქვეყანაში პოლიტიკური მოვლენები სწორად განვითარდეს. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, მაგა მე ძალიან დიდი ხანია ამაზე ვსაუბრობ და ეს არის ელემენტარული ლოგიკა. სრულიად ნათელია ის, რომ მსოფლიო პოლიტიკაში, მსოფლიოს დასაბამიდან დღემდე არსებობს ორი გზა პრობლემების მოგვარების. ერთი გზა ეს არის ომი, მეორე გზა ეს არის მშვიდობიანი, ანუ მოლაპარაკების გზა. ბუნებრივია, საქართველომ ყველა თავისი პრობლემის მოსაგვარებლად უნდა აირჩიოს მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი გზა, მოლაპარაკებების გზა. ასე რომ საუბარი, რომელზეც ეხლა არის ლაპარაკი, დიდი ხნით ადრეც უნდა შემდგარიყო, უნდა შემდგარიყო მაღალი რანგის შეხვედრები რუსეთის ხელისუფლების პირველ პირებთან, საქართველოს პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის მონაწილეობით ადრეც უნდა შემდგარიყო საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრები, მაგრამ პრინციპში ერთ რამეს ვიტყვით, ეხა პრინციპულ მნიშვნელობას მე ნამდვილად ვერ მივანიჭებ ეხლა ამ შეხვედრას, იმიტომ რომ დღეს არ არის საქართველოს მთავრობა, იმ დონის მთავრობა და იმ დონის ხელისუფლება, რომელსაც რეალურად შეუძლია ადეკვატური მოლაპარაკებები გამართოს რუსეთთან და მე რეალურად გარღვევის შესაძლებლობა სამწუხაროდ ამ ხელისუფლების ხელში ნამდვილად ვერ ხედავ. შეგიძლიათ თქვათ, განმარტოთ, ასე თქვათ, რეკომენდაცია მისცეთ მართველ გუნდს, თუ როგორი უნდა იყოს რეალურად ადეკვატური მოლაპარაკება? იცით რა, ადეკვატური რომ იყოს მოლაპარაკებები, ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლება იყოს დამოუკიდებელი. ხელისუფლება, რომელიც მუდმივად, ესე ვთქვათ, უკანიყურება, ან რომელიმე საელჩოებისაგან იღებს დირექტივებს, რომ დაილაპარაკოს და როგორ უნდა მოიქცეს. იცით რა, ძალიან მარტივია. ხა გაიხსენეთ საქართველოს პრეზიდენტის განცხადება, როდესაც პირველად გააკეთა განცხადება ვლადიმერ პუტინმა იმასთან დაკავშირებით, რომ ის მზად არის საქართველოს ახალ ხელისუფლებას და ახალ პრეზიდენტს შეხვდეს. ჩვენ დასამარცხვინოდ პრეზიდენტმა პირდაპირ გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჯერ ჩვენს დასავლელ მეგობრებს დაველაპარაკები, კონსულტაციებს გავივლი და მერე გადავწყვეტ შევხვდე თუ არაო. ესე არის საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების დანარჩენი ნაწილიც. ახლა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ისინი თავისი ჩრდილის შიშითაც კი ცხოვრობენ, იმიტომ რომ ეშინიათ, რომ დასავლეთის საელჩოები, ნუ წამყვანი საელჩოები, ვთქვათ, იგივე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო არ გააბრაზონ, არ გაანაწყენონ და რამე ისეთი არ თქვან, რაც შეიძლება პრორუსულობად ჩაეთვალოთ. გასაგებია თქვენი პოზიცია, ქალბატონ ნინო. პრემიერი მიიჩნევს, რომ საჭიროა რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზება, თუმცა გიორგი კვირიკაშვილის თქმით, ეს არ უნდა მოხდეს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის საკითხებში კომპრომისის ხარჯზე. პოლიტიკოსების ერთ ნაწილს აქვს მოსაზრება, რომ რუსეთთან მოლაპარაკების დაწყება წინაპირობის გარეშე ჯობს. საინტერესოდ, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვა, რუსეთთან წინაპირობის გარეშე მოლაპარაკებაზე წასვლა იქნება თუ არა პოლიტიკური შეცდომა, თუ ეს იქნება მართებული ნაბიჯი?
Ара, растичнав, цина пиробит, мола параке, взет, аслайтит. Месет, и штабе, чтили бам, мрчебаром, сакартволоши, политики, такава булниария, надам я набиру, мне все политики, сара периарга, егеба, тубралот. Растичнав, цина пиробит, гареше, арц, асла, мола параке, взет. Рогушили бам, мола параке, взет, да, искор, агаца, ультиматум, бит. Каса гебия, да, тавистава, цхадия, да, мемгониес, русачи, сколас, залиан, гаргата, смис. Ром Арцертич, Гуам Опели, Хелис Уплеба, Сакартолоси, Арда и Цепс, Мола Паракебас, Сакартолос, Суткват, Интересы Бисазиано, Сакартолос, Суверенитет и Сазиано, Олшпаш, Асегаг, Этепс, Ганцхадебас, Хелла, Хелис Уплеба, Маграм, Цинесер, Магальтет, Радзина, Пироба, Ундада, Угану, Русец, Залиан, Майнтересепс, Ай, Гайхуане, Джаребида, Ахиаре, Рома, Абхазети, Десама, Чабло, Сакартолос, Нацилия, да, Мередагела Паракебио. Эсхом убрало, то есть вот самарц хуйнуари, самазела параки, и мы там ром. Эсхом цхадиаро, мола параке, багаршет геба, чайшлеба. Эс верик неба, мола параке, бис, вот как датская биса пудзоли, гаса гебе ром, шехуала перунда гак, это и мисатуис. Ромола параке, бис, саболо, мизанихос, русули джаре, бис, гасула сакартолос территории дан. Абхазет из Дасама Чаблос, Иртиан Сакартолос, контекст Рогурме, Дабрунеба, Сакартолос, суверенитет из Узрунолопа, Маграм, Эсхвела Пери, Шейдзлеба, Гахтес, Молап Аракеби, Сабуло, Шедегида, Хмертма, Кнасром, Чуен Шевдзлот, Молап Аракеби, Цармартот, Асе, да Молап Аракеби, Шедеги, Эсмивило, Тумцамас, Эсхели Суплеба, Рубергак, Этепс, Намдула Чемидзли, Агитхрат, да Верцверавин, Пидда Пиргет, Петрамадел Сакартолос, Чемсгардахо. Маграм, цинасари захошен, ро мицира гаиуане джари да мере да гелап аракебио. Ну, кацрават, маграм, эсари сибриго. Саинтересуа, калбатон, ткуен ра методеби гактамистус, ан рогор унда айдзолот русети, ром ткуа джари гаиуанос сакартолос территориидан, да игиот унда цапхазети да эгрет задебули самхрото сети да апрунис. Мака, минда гитхрат, ром тавад из термини, ромелиц эхла ткуен гамо игенет, айдзоло русети, ром гаиуанос джари. Арестори терминия, и мы там можем русец цехла, нино бурджанадзе, да сакартвелокия, вера и дзулеб, зрацарунда, и мизгак этебас, хедав тагер, телим соплио дау пириспир, да практикулат, маграм акетепс имас, рац миячиня сорат. Саертот, небисмир, мола паракебаши, арам холод, шедаребит сустрада, злиер сахамцифо шеористан, ну модит вагиаро техаром, сакартвелос и злиерит нам дулат, ахлосац вермива русетан. Целиер сахамцифо эпшорис, мола паракебабис, процешицки, реалурат, политикосебит, стилобен, Ара айдзулон ერთმანეთი დათმობებზე წაიყვანონ, არამედ ისეთი გადაწყვეტილებები მიიღონ, რომელიც მეტნაკლებად მისაღები იქნება ორივე მხარისათვის. Მხოლოდ ისეთი გადაწყვეტილება, როდესაც ჩვენ რუსეთს დავარწმუნებთ, რომ მისთვის უფრო ხელსაყრელი იქნება რუსული ჯარები საქართველოდან გაყვანა, მისთვის უფრო ხელსაყრელი იქნება ერთიან საქართველოსთან, ეხლა გეტყვით, ერთიან საქართველოსთან. Если вот как уртиерто бы бездала геба да ара сакартуело станцалке да абхазет тан да сама чабло станцалке, холодам шем тховаши шевдзлепт чоен ром мивахтиот гаргоул шедегебс. Рашем тховаши кнеба им шем тховаши, родесат русети даина хабз да дарц мундебаром сакартуело дан мас сабтхе агаре мукреба да сакартуело сахит мас хабз партниори сахамцифо да ара если вот как сахамцифо ромелиц арис часапребул мдгомареобаши ромелиц хан натос цуртнебс утарэбс цхвирцин хан натос базебис ганлагебит эмукреба сакартуелос территориазе хан сакартуелос тавдацвис министри ацхадэбс ром ракетсацинаагдэго системэби даитмэба ану вари унда вткват калбатоно нино дасавлур мимртулэбэбзе да окупирэбули территориэбис арсэбобис пиробэбшицки унда вацармоот пирдапири молапаракеба русетан асетия нино бурджанадзис позиция сорат гавиге ара ицит ра модит Ара, аргайгет, сорат, и мы там ром, и арсад армит квамс, ром, чуен да салур уртирто бебзе, уариум да вткват. Месет ирам армит квамс, мы вткуиром, уариум да иткват, провокация улганц хаде бебзе, ром, сад миту прошедеги армогоеба. Магалитат натос базе бис ганлаге базе. Нагалитат, сот квад, рак, эцац и нагдего системе бис ганлаге базе, хад да, курдит, мага рахтеба. Рамдени ме ганц хаде багаак, это Америки шерте були штате бис официал урмат аромат генлема, Европе лебма, мат шорис натос генерал урмам диван мада, натос Сардлобис хемзуанелма, родесат русетмац, ртнеби чаатара сакутар территориазе. Да гаак этес ганцхадебеби, ром русули сабтхе злиердебао, имитом ром русети тавис территориазе ртнеб сатарепс, огонд эс арис, эсе вткват, дасавлетис мимартулеба да ахлос ари Европастано. Тхуэдало цюлебо, русети тавис территориазе ром атарепс, ртнебс исармоцонс натос да
რატომ უნდა მოეწონოს რუსეთს ახლა, როდესაც ნატო საქართველოს ტერიტორიაზე, არა ნატოს ტერიტორიაზე ატარებს წრთნებს რუსეთის საზღვართან ძალიან ახლოს? აი ეს ორმაგი სტანდარტი, იცით, ძალიან ისეთია, მიუღებელია ორმაგი სტანდარტი. გამოყენება არც რუსებს უჭირთ ხოლმე, არც ევროპელებს უჭირთ, მაგრამ საქართველო არ არის ის ქვეყანა, რომელსაც შეუძლია ორმაგი სტანდარტი გამოიყენოს. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავინ არ ლაპარაკობს ყოველ შემთხვევაში ჩემი და ჩემი თანაპარტიელების სახელი ჩემი ძლია ვთქვა იმაზე, რომ ჩვენ უნდა გავწყვიტოთ დასავლეთთან ურთიერთობა და დასავლეთთან ურთიერთობა არ უნდა გქონდეს. უნდა გქონდეს, მაგრამ რეალისტური, იმიტომ რომ ის, რაც დღეს ნატოსთან მიმართებაში ხდება, მაგ ალბათ თქვენს მიადევნებდი თვალყურს, თუნდაც ის ისტერია, რომელიც დღეს მოყვა ბატონი მეჭიაურის განცხადებას. რა თქვა მეჭიაურმა უცნაური? სწორედ ეს მაინტერესებს, იგივე მეჭიაური და კი ბატონო, აუცილებლად მინდა რომ მიპასუხოთ ამ საკითხზე. ვარშავის სამიტი ახლოვდება და იგივე თქვათ ნატოს წევრობის საკითხი ისევ გახდა პოლიტიკოსებს შორის განსხვავებული პოზიციების გამოხატვის თემა. მთავრობის წევრები, კონკრეტულად იგივე თავდაცვის მინისტრი ამბობს, რომ საქართველო ვარშავაში პირდაპირ წევრობას მოითხოვს, თამაზ მეჭიაურიაზეც თქვენ საუბრობთ. ამბობს, რომ ნატო არის აბსურდი და უნდა გაგრძელდეს მოლაპარაკებები რუსეთთან. მისივე თქმით, რუსეთის გარეშე ტერიტორიებს ვერ დავიბრუნებთ, ან უნდა დავთანხმდეთ წევრობას ცხინვალის რეგიონისა და აფხაზეთის გარეშე. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ აი ამგვარად დგას საკითხი? მე ამას რამდენიმე წელია უკვე ვამბობ და ძალიან კარგია, რომ საქართველოში არიან ადამიანები და პოლიტიკოსები, რომლებიც ამას ახმოვანებენ და ამის თქმის არეშინიათ. რა თქმა უნდა, საკითხი ესე დგას, რა ნატოში ხა ჩვენ რუსეთის ბაზებიანად მიგვიღებენ? იმ ბაზებიანად, რომელიც დგას გუდაუთაში და ცხინვალის რეგიონში. ხა ხალხს რატომ ატყუებენ? ხა ეს ხომ ელემენტარულია. ხა თავდაცვის მინისტრის განცხადებები მე მახსოვს, როდესაც იძახდა, რომ ეხლავე გაგვაგებინოს ნატომ გვაძლევს თუ არა მაპს, თორემ მე ჩემ ხალხს სიმართლე უნდა ვუთხრავ. გაგვაგებინეს და მაპი არ მოგცეს, რატომ არეუბნებიან სიმართლეს ხალხს? იცით, როგორი რაღაცა არის? მე მესმის ძალიან კარგად, რომ საქართველოს პოლიტიკური სპექტრის ძალიან დიდი ნაწილი არის სულით ხორცამდე დამოკიდებული, ვინც რაც არ უნდა ილაპარაკოს დასავლეთზე და დასავლეთის კეთილგანწყობაზე. მაგრამ ადამიანების ესე მოტყუება როდემდე შეიძლება გაგრძელდეს? არ გვიღებენ ამ ნატოში, არ გვიღებენ და არც მიგვიღებენ. ეს არის მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის დამსახურება, იმიტომ რომ 2008 წლის აგვისტოს შემდეგ, როდესაც რუსეთმა დააბრუნა საკუთარი სამხედრო ბაზები საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველომ საბოლოოდ დაკარგა, ნუ საბოლოოდ, ახლა მსოფლიო ისტორიაში არაფერი არ ხდება, არ ვიცით ჩვენ 20 და 40 წლის მერე საერთოდ რა იქნება და როგორ იქნება, მაგრამ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში საქართველოს არანაირი შანსი არ აქვს ნატოში გაწევრიანების და ამას ხალხნო გვეუბნება ყველა, ობამადან დაწყებული ნატოს გენერალური მდივნით და ელჩებით დამთავრებული, მაგრამ უბრალოდ არის ქვეყანაში მასობრივი ფსიქოზი გაჩნდა რაღაცა ნაწილში ადამიანების. ძალიან მწუხარო რომ ამას ვამბობ, მაგრამ ამას სხვას ვერაფერს ვერ დაარქმევ. აბსოლუტური ფსიქოზი, როდესაც მთელი მსოფლიო გეუბნება რომ ნატოში არ მიგიღებენო და შენ მაინც იძახი რომ ნატოში უნდა მიმიღოთ. აგერ იქნება ბატონო ვარშავის სამიტი? ვამბობდი მე წინა სამიტის დროს, რომ არ მოგცემენ მაპს მეთქი და ლამის ანათემას გადამცეს და ქვეყნის მოღალატედ გამომაცხადეს. არ მოგცეს მაპი, აღმოჩნდა რომ მართალი ვიყავი, ხო? ეხლაც გეუბნებით, რომ არანაირი წევრობა არ იქნება და ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული. და ეხლა რაც შეეხება წრთნების ჩატარებას, კი ბატონო, ვატაროთ ეს წრთნები, მაგრამ არაფერს კარგს ნამდვილად ეს წრთნები საქართველოს არ აძლევს. თუ ჩვენ გვინდა რომ მაინცა და მაინც ვაფრიალოთ წითელი დროშასავით კორიდაზე ამ წრთნების ჩატარების საშუალებით რაღაცა პოლიტიკური განცხადებები, ეს საქართველოს კარგს არაფერს არ მოუტანს. და რაც არ უნდა წრთნები ვატაროთ, ჩვენ ძალიან კარგად დავინახეთ ის, რომ როდესაც 2008 წელს ჩვენ რეალური საფრთხე დაგვემუქრა და მართლაც აღმოჩნდით უმძიმეს მდგომარეობაში, ჩვენ აღმოჩნდით პირისპირ და მარტონი რუსეთის შეიარაღებული. თუმცა იგივე როდესაც წრთნებზე ვსაუბრობთ, ბატონო ნინო, საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების პოზიცია და განცხადებებიც უნდა გავიხსენოთ ასეთ შემთხვევაში, ბუნებრივია, რომელიც ამბობს, რომ ეს წრთნები არავისთვის და მას შორის არც რუსეთისთვის არ წარმოადგენს საფრთხეს, ბუნებრივია, ვერ იქნება საფრთხე და რუსეთმა ეს ფაქტორი თქვა საფრთხე და არ უნდა აღიქვას. რატომ უნდა აღიქვას მაშინ ნატომ საფრთხეთ რუსეთის ტერიტორიაზე ჩატარებული წრთნები რუსეთის ჯარის?
Ხო, არა, ნუ ეხა ელემენტარულია. Რა თქმა უნდა, საქართველოს ჯარის წრთნა ვერ იქნება რუსეთისათვის ვერანაირი საფრთხე. Მით უფრო მეგობრებო, მით უფრო არ არის საჭირო ესეთი გამოწვევების, ასე ვთქვათ, წინაშე საქართველოს დაყენება. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს ერთი რამაკა. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არ იყოს არც რუსული ჯარი და არც ნატოს ჯარი და არც რომელიმე სხვა ქვეყნის ჯარი. ჩვენ ძალიან პატარა ქვეყანა ვართ, ჩვენ ვართ ძალიან რთულ, ასე ვთქვათ, გეოგრაფიულ მდებარეობაში ვიმყოფები, ძალიან დიდია ინტერესების კონფლიქტი ამ რეგიონში, სადაც ჩვენ ვართ. ეს უნდა გავითვალისწინოთ და ქვეყანას უნდა ყავდეს გონიერი ხელისუფლება, რომელიც არც რუსეთის მონა იქნება და არც ვაშინგტონის. მე პირდაპირ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უნდა დაებრუნოთ ოკუპირებული ტერიტორიები. ქალბატონო ნინო, თურქეთის დიდი ეროვნული ასამბლეის უნდა, მაგრამ ეს ეს დიახ. დასრულდა და შემდეგ შეგეკითხებით. ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ გონივრული პოლიტიკით, შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ რუსეთთან პირდაპირი მოლაპარაკებით, მაგრამ რა თქმა უნდა, უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი კომპონენტი ასევე არის პირდაპირი მოლაპარაკებები აფხაზებთან და ოსებთან. მაგრამ ამას ეს ხელისუფლება ვერ გააკეთებს. მე იმედი მაქვს, რომ საქართველოს მოსახლეობა ნამდვილად ამჯერად მაინც გონიერებას მოუხმობს, არ მიიღებს ემოციურ გადაწყვეტილებას და ხელისუფლებაში აირჩევს იმ ადამიანებს, ვისაც ლაპარაკის გარდა საქმის გაკეთებაც შეუძლიათ. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ პრაქტიკულად უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდებით, იმიტომ რომ ქვეყანა თანდათანობით ჭაობისკენ მიდის, ჩვენ კარგავთ იმის შანს, რასაც აფხაზეთის და სამაჩაბლოს პრობლემის მოგვარების შანსი ჰქვია და ჩვენ პრაქტიკულად ტერიტორია თავად გადაგცეული. ეს არ არის ქვეყანა, მაგრამ მე ძალიან წუხვარ ამას რომ ვამბობ, მაგრამ მე პოლიტიკოსი ვარ, იმათგან განსხვავებით, ვინც იბრალებენ პოლიტიკოსობას და მე ძალიან კარგად ვხედავ, როგორც გამოცდილი ექიმი ერთი შეხედვით და ერთი, ესე ვთქვათ, მცირე დეტალებით დაინახავს რა არის მთავარი პრობლემა ადამიანის ჯანმრთელობის, ესე შემიძლია გითხრათ, ჩვენი ქვეყანა დღეს ძალიან მძიმედ არის ავად, ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს ქვეყანას და ამის მოგვარება შესაძლებელია მხოლოდ ძალიან გამბედავი პოლიტიკით, შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ცოდნით და შესაძლებელია მოხდეს იმ ადამიანების მეშვეობით, ვინც არც ამერიკის და არც რუსეთის მონები არ არიან და ასეთები საქართველოს პოლიტიკაში პრაქტიკულად არ არიან დღეს ხელისუფლებაში ყოველ შემთხვევაში. ქალბატონო, თურქეთის დიდი ეროვნული ასამბლეის საგარეო საქმეთა კომიტეტმა გაავრცელა განცხადება საქართველოს ნატოში გაწევრიანების შესახებ. აი ამ დოკუმენტის მიხედვით საქართველოს მნიშვნელოვანი როლი აქვს ევროატლანტიკური რეგიონის სტაბილურობასა და ასევე უსაფრთხოების კუთხით. ძალიან საინტერესოა თქვენი შეფასება, თქო, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს თურქეთის პოზიციამ, თუ შეიძლება მოახდინოს გავლენა ვარშავის სამიტის წინ და საინტერესოა ასევე რუსეთსა და თურქეთს შორის დაძაბული ურთიერთობის ფონზე, თქო, რა შეიძლება ნიშნავდეს ამ ტიპის განცხადებები. მაგა იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ეხა დღევანდელ ვითარებაში არამხოლოდ რუსეთსა და თურქეთს შორის არის დაძაბული ვითარება და ეს ნამდვილად სამწუხაროა, არამედ სამწუხარო დაძაბული ვითარება არის თურქეთსა და ევროკავშირს შორის. თქვენ ნახეთ ალბათ თურქეთის პრეზიდენტის ბოლო განცხადებები, რომელიც ნამდვილად მიანიშნებს იმაზე, რომ ურთიერთობებში სერიოზული კრიზისია. ჩვენთვის, საქართველოსათვის ეს რა თქმა უნდა ხელსაყრელი არ არის, იმიტომ რომ თურქეთი არის ჩვენი მეზობელი სახელმწიფო, ძლიერი და დიდი სახელმწიფოა, რუსეთიც ჩვენი მეზობელი სახელმწიფოა და ბუნებრივია, ხა ამ ორ დიდ სახელმწიფოს შორის ურთიერთობების დაძაბვა ჩვენთვის ნამდვილად ხელსაყრელი არ არის და კარგი იქნება, თუ ურთიერთობები ნორმალურ ჭრილში გადავა, როგორც თურქეთსა და რუსეთს შორის, ასევე თურქეთსა და ევროკავშირს შორის. რაც შეეხება თურქეთის განცხადებას ნატოსთან დაკავშირებით, ხა მე პატივს ვცემ თურქეთს და თურქეთის სახელმწიფოს, ბუნებრივია, ისევე როგორც ყველა მეზობელ სახელმწიფოს, მაგრამ თურქეთსაც აქვს თავისი კონკრეტული ინტერესები. ბუნებრივია, ის არის ნატოს წევრი სახელმწიფო და მისთვის არის უფრო მნიშვნელოვანი, რომ საქართველო გახდეს ნატოს წევრი და ამით კიდევ ერთი სერიოზული ბუფერი იყოს თურქეთსა და რუსეთს შორის, ხოლო რუსეთს კიდევ საწინააღმდეგო ინტერესები აქვს. იცით, ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ყველა სახელმწიფოს, გაგებით უნდა მოვეკიდოთ შეძლების დაგვარად მათ ინტერესებს, მაგრამ უპირველეს ყოვლისა და პირველ ადგილზე უნდა დავაყენოთ საქართველოს ინტერესები. რაც არ უნდა პატივს ცემდეთ ჩვენ თურქეთს, თურქეთი არის თურქეთი და თურქეთს აქვს თავისი სახელმწიფო ინტერესები, საქართველოს აქვს თავისი სახელმწიფო ინტერესები, რომელიც ყოველთვის ბუნებრივია ვერ დაემთხვევა მეზობელი სახელმწიფოს ინტერესებს. ჩვენს ინტერესში დღეს ვეღარ შედის, აღარ შედის ნატოში გაწევრიანება იმ კონკრეტული პრობლემის გამო, რომელიც 2008 წლის აგვისტოს შემდეგ გაჩნდა საქართველოში რუსეთის
ორი ბაზის საქართველოში დისლოცირების შემდეგ. ამავდროულად, დღევანდელი რუსეთი არ არის ის რუსეთი, რომლის დროსაც მეც ვიყავი ძალიან დიდი ადვოკატი საქართველოს ნატოში გაწევრიანების. სხვა იყო ელცინის დასუსტებული რუსეთი, რომელსაც რეალურად პრაქტიკულად ძალიან მცირე ბერკეტები ჰქონდა ხელთ. შეწინააღმდეგებოდა საქართველოს ნატოში გაწევრიანებას და მაშინ ჩვენ ეს შანსი გაუშვით ჩვენს და დასავლეთმაც. დღეს რუსეთი არის სრულიად სხვა რუსეთი, მოსწონს ეს ვინმეს თუ არა. ვლადიმერ პუტინის ხელში რუსეთი გახდა კვლავ ნამდვილად სუპერსახელმწიფო და მე მეცინება ხოლმე ამის წინ ერთმა კომენტარი გააკეთა, რომ ბურჯანაძემ რუსეთს საუკეთესო სახელმწიფო უწოდაო. ეხლა ლამის არის ქართული აღარ იციან დღევანდელმა ასე ვთქვათ პოლიტიკოსებად რომდებენ თავს და იმდენი ინგლისური უნდა იცოდნენ, რომ სუპერსახელმწიფო არ ნიშნავს საუკეთესო სახელმწიფოს და ასე ვთქვათ ედემის ბაღს დედამიწაზე. ეს ნიშნავს სახელმწიფოს, რომელიც არის ძლიერი, რომელიც არის დიდი სახელმწიფო და რომელსაც აქვს ატომური იარაღი. ეს არის ამ ტერმინით გამოიყენება ასე ვთქვათ დღევანდელ პოლიტიკაში სუპერსახელმწიფო და სუპერსახელმწიფოსთან დაპირისპირება ნამდვილად არავითარ სიკეთეს საქართველოს. აი ამ ყველაფრის მიუხედავად დასავლური ორიენტაციის წრფნების ჩატარების და იგივე ევროკავშირთან ურთიერთობის გაძლიერება, ანუ აი ამ ფაქტორების ამუშავება არ შეიძლება გამოყენებული იქნას საქართველოს სასარგებლოდ, რომელსაც ვთქვათ რუსეთი ანგარიშს გაუწევს? იცით რა შეა საქმე. ჯერ ერთი უპირველეს ყოვლისა, რუსეთი ანგარიშს გაუწევს საქართველოს იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს ეყოლება ნორმალური ხელისუფლება, თუ საქართველოს ეყოლება ხელისუფლებაში ძლიერი პოლიტიკოსები, იმიტომ რომ თუ ქვეყანას ყავს ძლიერი ლიდერი, ასეთ შემთხვევაში ქვეყანაც თანდათანობით ძლიერდება. როცა ქვეყანას ლიდერი არ ყავს, ბუნებრივია, რომ ძლიერი ქვეყანაც კი უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდება ხოლმე და ამის მაგალითები ძალიან ბევრია ისტორიაში. რაც შეეხება მაკა, მე მინდა თქვენს გთხოვოთ და დანარჩენ იმ ჟურნალისტებსაც, რომელთა ობიექტურობაშიც არ მეპარება ეჭვი. ყველაზე ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ თქვენ ნამდვილად შედიხართ მათ რიგებში, ვის ობიექტურობაშიც ეჭვი არ მეპარება. მე არასოდეს არ ვსვამ ტოლობის ნიშანს ნატოსა და ევროკავშირს შორის და ეს უბრალოდ არასწორია. არასწორია პროფესიული თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ნატო არის სხვა ორგანიზაცია, ეს არის თავდაცვითი ორგანიზაცია, სამხედრო ბლოკი. ევროკავშირი სრულიად სხვა ტიპის ორგანიზაცია. თუმცა მე ნატოსთან ურთიერთობის და თანამშრომლობის გაწყვეტაზეც არ ვლაპარაკობ. მე არ ვამბობ, რომ ჩვენ ნატოს საერთოდ აღარ დავლაპარაკოთ, არ მივიღოთ რამე მონაწილეობა ნატოს ღონისძიებებში. თანამშრომლობა შეიძლება ბუნებრივია, მაგრამ არა იმ ფორმით, რა ფორმითაც ზოგ შემთხვევაში, ესე ვთქვათ, ჩვენთან ცდილობენ ამის გაკეთებას, რასაც სარგებელი ნაკლები მოაქვს და მხოლოდ ესე ვთქვათ გაღიზიანებას იწვევს ხოლმე. რაც შეეხება ევროკავშირს, მე არაერთგზის განმიცხადებია, რომ ევროკავშირთან საქართველო მაქსიმალურად უნდა გააღრმავოს თავისი ურთიერთობები. ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ის კარგი და პოზიტიური სტანდარტები, რაც არსებობს ევროპულ სახელმწიფოებში, მათ შორის გნებავთ ეს შრომის საკითხებში იქნება, სოციალური დაცვის საკითხებში იქნება, ადამიანის უფლებების საკითხებში იქნება თუ ასე შემდეგ. შევეცადოთ, რომ ეს სტანდარტები მაქსიმალურად სწრაფად ავამუშაოთ საქართველოში, მაგრამ ნუ ვატყუებთ საქართველოს მოსახლეობას საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. და საერთოდ იცით, აი მე უბრალოდ მაინტერესებს ეს რა ტენდენციაა, რომ ადამიანი თუ იტყვის, რომ იცი რა, დღეს საქართველოს ევროკავშირის წევრი ვერ გახდება და ან დღეს ჩვენ ნატო არ გვაწყობს, ავტომატურად ადამიანი ესე ვთქვათ ქვეყნის წევრი ხდება. ეს ხომ გასაგებია, რომ თუნდაც აი ეს სტანდარტი აბსოლუტურად შორს არის საერთოდ ევროპული და დასავლური სტანდარტებისგან. ჩვენ მივაქციოთ ყურადღება, რა ხდება ევროპაში. 23 ივნის, ზუსტად პრაქტიკულად თვენახევრის შემდეგ, დიდი ბრიტანეთი ატარებს რეფერენდუმს იმასთან დაკავშირებით, დარჩეს თუ არა ევროკავშირში. და არავის არ მოსულია დიდ ბრიტანეთში თავში აზრად, რომ იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ რეფერენდუმის ინიციატორები არიან, სამშობლოს მოღალატეები დაეძახათ და რუსეთის აგენტების იარლიყები მიეწებებინათ. გავახილოთ თვალი და გავაკეთოთ ანალიზი, რა ჭირდება დღეს ჩვენს ქვეყანას. გვაწყობს თუ არ გვაწყობს ამა თუ იმ ორგანიზაციაში გაწევრიანება? რა დონით გვაწყობს ამა თუ იმ ორგანიზაციასთან ან სახელმწიფოსთან თანამშრომლობა და გადაწყვეტილება მივიღოთ ისე, როგორც ეს ჩვენს ქვეყანას ჭირდება? ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ვიმეორებ, ამის გაკეთება ჭირდება ძალიან სერიოზული ცოდნა, ამის გაკეთება ჭირდება ძალიან სერიოზული გამოცდილება, ამის გაკეთება ჭირდება ძალიან სერიოზული გამბედაობა. არ უნდა გეშინოდეს იმის, რომ ვიღაცა რაღაცას წაგართმევს, ვიღაცა რაღაცით დაგემუქრება, ვიღაცა რაღაცა პრობლემებს შეგიქმნის ქონებრივს ან სხვა ტიპის პრობლემებს და ასეთ შემთხვევაში გადაწყვეტილებებს მიიღებს
ხელისუფლებაში მყოფი ადამიანები გაცილებით უფრო ღიად და თავისუფლად. ამიტომ პრაქტიკულად საარჩევნო კამპანია დაწყებულია და თქვენი ეთერითაც ვისარგებლებ იმას და ვეტყვი, რომ ჩვენმა მოსახლეობამ უნდა სწორი გადაწყვეტილება მიიღოს და ამირჩიოს მე და ჩემი თანაგუნდელები, რომ ყველა ეს პრობლემა მოვაგვაროთ ისე, როგორც ეს სახელმწიფოს, საქართველოს სახელმწიფო ინტერესებს ჭირდება. დიდი მადლობა. ნახოთ რას და როგორ აირჩევს საქართველოს მოსახლეობა ამის შესახებ ჩვენ 8 ოქტომბერს გავიგებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ, რომ 20-30-ის შეკითხვებს ნინო ბურჯანაძე პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ ამავე თემაზე ვიქტორ დოლიძესთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. დაგვევლოთ.